მოგესალმები. აგვისტოს შესვენების შემდეგ სამედიცინო გადაცემა იმუნიტეტი მესამე სეზონით ტელეკომპანია იმედის ეთერში ბრუნდება. ჩვენ გადაცემის წამყვანები ნინო ნადირაძე და გიორგი ჩიჩუა გახლავართ. და კვლავ მზად ვართ გაგიზიაროთ საინტერესო სიახლეები მედიცინის სამყაროდან, გაგაცნოთ ექსპერტების რეკომენდაციები და ყველა საჭირო ინფორმაცია ჯანმრთელობის შესახებ. დღევანდელ გადაცემაში კი ვისაუბრებთ ფაგოთერაპიის როლზე თანამედროვე მედიცინაში. ფაგოთერაპია ბაქტერიოფაგის პრეპარატების გამოყენებით ბაქტერიული ინფექციების კურნალობას ნიშნავს. უკვე 10 წლეულებია, რაც რეზისტენტული ბაქტერიებით გამოწვეული ინფექციების წინააღმდეგ ანტიბიოტიკების ეფექტურობა საგრძნობლად შემცირდა. დღესდღეობით ფაგები ანტიბიოტიკების ერთადერთი ხელმისაწვდომი ალტერნატივაა. სწორედ დღეს ჩვენი სასაუბრო თემებია: როგორ ებრძვიან ფაგები ბაქტერიებს, ფაგების გამოყენების პერსპექტივა სტომატოლოგიაში, ფაგების განვითარების ტექნოლოგია საქართველოში, ფაგების უპირატესობა და პოტენციალი. და გიორგი, ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ, რომ ამ თემებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ მარიამ ტყებუჩავა, ექიმი, ბიოქიმფარმის გაყიდვების ხელმძღვანელი. ქალბატონი სოფო სამხარაძე, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, ევროპის უნივერსიტეტის სტომატოლოგიის პროგრამის ხელმძღვანელი. და ასევე ჩვენს გადაცემაში სტუმრად გვეყოლება ყველასთვის ძალიან საყვარელი ნანუკა გულუა თავისი შვილებით, ნინა და ირაკლი კაშიებით. და სანამ სტუმრებს მოვიწვევთ, შეგახსენებთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის სპონსორია GM Pharma. GM Pharma ის წარმოადგენს საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანიას, რომლის მედიკამენტები და ბიოლოგიურად აქტიური საკვები დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნებს და საქართველოს GMP-ს სერტიფიცირებულ საწარმოებში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ასევე ჩვენი სპონსორია წყალი მთის. წყალი მთის იცხოვრე სრულყოფილად, წყალი მთის მათვისა, ვისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით. და გიორგი, მე მგონი დროა ჩვენ სტუმრებს მოუხმოთ. ქალბატონო მარიამ, ქალბატონო სოფო, გთხოვთ სტუდიაში. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოგზანებისთვის. კეთილი იყოს ჩვენი ხალხი. გამარჯობათ. ხო, გამარჯობათ. გთხოვთ. გთხოვთ, მიერთვით. ძალიან დიდი ბატონო. წყალი მთის. მეკონი ცხოვრება დარწმუნებული რომ სავსეა ენერგიით და მით უმეტეს წყალი მთის ამისთვის ძალიან კარგია. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე მოხვედით ჩვენთან სასაუბროთ. ზოგადად ბაქტერიებთან ბრძოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ მეგულება ადამიანი თავის ცხოვრებაში ერთხელ მაინც რომ არ დაჭირვებოდა ანტიბიოტიკის მიღება. მაგრამ სამწუხაროდ ეს ანტიბიოტიკი ისეთი საყვალპურო წამალი გახდა ბევრი მიზეზისა და გამო, მოკლედ ახლა დღეს ამას არ ჩამოვთვლი. ჩვეულებრივ თა ვიტამინებივით იღებდა ყველა სიცხის მატებაზე, ნებისმიერ ჩივილზე, გაციებაზე, რასაც ვეძახით ხოლმე გაციებას. ანუ საჭირო იყო თუ არ იყო ბაქტერიული არის ინფექცია თუ არ არის, ყველა მაშინვე იწყებს ბაქტერიებთან ბრძოლას ანტიბიოტიკით. ზუსტად ამ მიმართულებას ძალიან კარგი ალტერნატივა გამოუჩნდა, რასაც ქვია ფაგები და ძალიან ვამაყობ, რომ საქართველოში ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული მრავალწლიანი შრომა გაწეული, ძალიან სერიოზული შედეგებით და შეიძლება ითქვას, რომ ქართული სკოლა ბაქტერიოფაგის არის ერთ-ერთი წამყვანი მსოფლიოში. მე მგონი არ ვაჭარბებ ხომ ამ რაღაცას. ალტერნატივაც არ აქვს, მე როგორც ვიცი. და მინდა ვისაუბრო ამასთან მიმართულებით პრეპარატ ფაგიოზე, რომელიც ზუსტად აი ამ ჩვენი ბაქტერიოფაგის მიერ არის ნაწარმოები. რა არის ფაგიო? ფაგიო ეს არის ანტიმიკრობული პრეპარატი, რომელიც მიზანმიმართულად შერჩევითად მხოლოდ მავნე ბაქტერიებს ანადგურებს და არ მოქმედებს სასარგებლო მიკროფლორაზე. ანუ შერჩევითად მხოლოდ მავნე ბაქტერიებზე მოქმედებს და არანაირ უკუჩვენება არ აქვს სასარგებლო მიკროფლორაზე. გვერდითი მოვლენებიც არ აქვს. არ გააჩნია გვერდითი მოვლენები თუ ანტიბიოტიკს შევადარებთ. შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ფაგიოს არ გააჩნია გვერდითი მოვლენები, ფაგიო არ იწვევს რეზისტენტობას, შერჩევითად მხოლოდ მავნე ბაქტერიებზე მოქმედებს, მაშინ როდესაც ანტიბიოტიკები მოქმედებენ როგორც მავნე ბაქტერიებზე, ასევე ანადგურებენ ჩვენს სასარგებლო მიკროფლორას და ეს არის ძალიან განმასხვავებელი ნიშანი და ეს არის ფაგიოს
ნიშა ზუსტად ფაგი არის ბუნებრივი ქიმიური დანამატის გარეშე. ქალბატონო, რა არის ფაგი? რას წარმოადგენს ფაგი? ფაგი არის მიკროორგანიზმი თვითონ, რომელიც ბუნებაში ძალიან უხვად გვხვდება, მათ შორის ადამიანის ორგანიზმში ძალიან დიდი რაოდენობით არის, ასევე წყალში და ის წარმოადგენს ბაქტერიების ტერი არის, ესე ვთქვათ, ბუნებრივი და სახელიც ბაქტერიოფაგი ნიშნავს ზუსტად ბაქტერიის მჭამელს. მჭამელს, ხო. დიახ, და აი აქედან გამომდინარე ძალიან ესე ვთქვათ, მისასალმებელია, რა თქმა უნდა, გამოყენება და მით უმეტეს ესე წარმოებული პრეპარატები არიან კონკრეტული რაღაც მიკროორგანიზმების და პათოლოგიური ბაქტერიების ესე ვთქვათ, საწინააღმდეგოდ გამოშვებული და მათ შეუძლიათ მათ შორის რეზისტენტულ შტამებთანაც ბრძოლა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. და მოდით აქ მაყურებელს უფრო კონკრეტულად რომ განვმარტოთ. რა განსხვავება ფაგს და ანტიბიოტიკს შორის? აი სწორედ ფაგს აქვს უნარი კონკრეტული დაავადების გამომწვევი რაღაც ერთი მიკროორგანიზმი გაანადგუროს და ამავდროულად არანაირად ასე ვთქვათ, არ იმოქმედოს იმ კარგ ბაქტერიებზე, რომლებიც ანალოგიურად ჩვენს ორგანიზმში ბინადრობენ და რომლებიც ჩვენთვის ძალიან სასარგებლოა ხშირ შემთხვევაში. ანუ შერჩევითობა. შერჩევითობა ახასიათებს კონკრეტული დაავადების გამომწვევი მიკროორგანიზმების მიმართ. და ზუსტად ეს განაპირობებს იმას, რომ სოფლიოში უკვე ძალიან ბევრი ქვეყანა დაინტერესდა ჩვენი ბაქტერიოფაგის მიერ წარმოებული აი ამ არაჩვეულებრივი ფაგებით. იმიტომ რომ ორი პრობლემაა, ერთი რომ შექმნა ეფექტური წამალი, მაგრამ მეორე პრობლემაა ამ წამას როგორი გვერდითი ეფექტები აქვს, რა არის უკუჩვენებები და როდესაც შენ ქმნი ეფექტურ საშუალებას, რომელსაც ფაქტიურად არ გააჩნია გვერდითი ეფექტი და ფაქტიურად არ აქვს უკუჩვენება, ამაზე მეტი მიღწევა მე მგონი ფარმაცევტიკაში რა უნდა ინატრო, არა? და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის სანდოობა. ამას უკვე გარდა იმისა, რომ ქართველი მომხმარებელი, ასე ვთქვათ, ენდობა, რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნების მომხმარებლებიც ალბათ ძალიან აქტიურად იყენებენ და ენდობიან ჩვენ სამომავლო პრეპარატს. კი ბატონო, ჩვენი ფაგიო 8 ქვეყანაში გადის და ანუ ეს არის ძალიან საამაყო ჩვენთვის და ერთს გეტყვით კიდევ, აი 15 წლის წინ, როდესაც მე ამ კომპანიაში დავიწყე მუშაობა და ფაგებს რომ მოგეძებნათ ინფორმაცია, ძალიან წირი ინფორმაცია იძებნებოდა და დღესდღეობით, აი დღეს რომ მოიძიოთ ინფორმაცია ფაგებთან დაკავშირებით, ამერიკასა და ევროპაში 50-ზე მეტი კლინიკური კვლევა მიმდინარეობს და ანტიბიოტიკო რეზისტენტობის პრობლემიდან გამომდინარეობს უბრალოდ ეს დიდი დაინტერესება ფაგების მიმართ. ანუ ეს ტექნოლოგიები თქვენგან გაიგეს? ეს ტექნოლოგიები, დიახ, ანუ საქართველოს არის ფაგების სამშობლო, თქვა ხომ ესე, რომ საქართველოს არის ფაგების სამშობლო. თავისუფლად შეგვიძლია თქვა, იმიტომ რომ არის ეს თაფლის არის, ღვინის არის და ფაგების სამშობლოც რო ხარ. ეს ძალიან საამაყო. ძალიან საამაყო ნამდვილად. და ნამდვილად ფაგების სამშობლო არის საქართველო, იმიტომ რომ 100 წლის წინ გიორგი ელიავამ დაარსა ინსტიტუტი. აი ქართ მეგრელები გაწვა. დიახ. და ნუ მაგ საწარმოო ბაზაზე ფაგების აღნიშნულ საწარმოო ბაზაზე ფუნქციონირებს ჩვენი ბიოქიმფარმის საწარმოც. ქალბატონო მარია, აქ წარმოდგენილია ორი სახით ეს პრეპარატი. ერთი არის სპრეი და მეორე, როგორც ხედავ, აი პატარა ფლაკონებში. აი როდის რა რომელი როგორ უნდა გამოვიყენოთ? კი ბატონო, ფაგიოს ფლაკონები გამოიყენება დასალევად და გამოიყენება ერთ წლამდე ასაკის ბავშვებისთვის, იმიტომ რომ წლამდე ასაკის ბავშვებისთვის სპრეის ფორმის გამოყენება არ შეიძლება, შესაბამისად შპრიცით უნდა ამოიღონ და ისე უნდა შეასხან ბავშვს ასაკის მიხედვით გარკვეული მილილიტრის რაოდენობა. შეიძლება პირდაპირ გავხსნათ. კი, შეიძლება. და მაგას აქვს ხუფი, მაგას აღარ მოხსნით უკვე და შპრიცით ამოიღებს კონკრეტულ რაოდენობას, რაც სჭირდება ბავშვს. და სპრეი უკვე არის დიდებისთვის, ბევრად კომფორტული მოსახმარი. კი. ხო არ გტკივა ყელი ღმერთში, როგორ უყარ ქურნალობა? პროფილაქტიკის მიზნით შეიძლება. კარგი გემოაქვს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს. დიახ. ტექნოლოგიური თვალსაზრისით, როდესაც უკვე ყველაფერს გაციფრულება ხდება, როდესაც ბევრად უფრო დაჩქარდა რაღაცის მოდელირება, ხომ? ადრე უამრავი ექსპერიმენტის ჩატარება იყო ხოლმე საჭირო, რომელიც დროში იწელებოდა უამრავი ლაბორატორიული კვლევის, რომ შენ მისულიყავი კონკრეტულ შედეგამდე. დღეს ხელოვნური ინტელექტი უკვე იძლევა იმის საშუალებას, რომ რაღაცა კონკრეტულ შედეგამდე ბევრად უფრო სწრაფად მიხვიდე. ეს დაგეგმარება, პროგნოზირება, ხელოვნური ინტელექტი
ეფექტის საშუალებით უფრო ავითარებს პროცესს და უფრო ეფექტურ ხდის. ეს თანამედროვე ტექნოლოგიები დღეს რამდენად გამოიყენება თქვენ საწარმოში და რამდენად ეხმარება ეს ამ საწარმოში კიდევ უფრო ახალი, უფრო დახვეწილი, უფრო ეფექტური ფაგების შექმნას. ერთი წლის წინ ავიღეთ GMP-ს სერტიფიკატი და ეს არის სამხრეთ კავკასიაში ფაგების წარმოებაში პირველი GMP-ს სერტიფიცირებული ქარხანა და ზუსტად ეს განაპირობებს ფაგიოს ხარისხს და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ფაგები შევიტანოთ სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ევროპაშიც. თუმცა ამას მე გავაგრძელებ ნინას შეკითხვას. ამას ჭირდება გარკვეული კვლევების ჩატარება, რანდომიზირებული კვლევები სხვადასხვა ფაზების მიხედვით და თქვენ შემთხვევაში როგორ არის? კი ბატონო, იგეგმება კვლევები აგერ სტომატოლოგთა ასოციაციასთან ერთად, რასაც ქალბატონი სოფო ისაუბრებს დეტალურად. მაშინ გადავიდეთ ქალბატონ სოფოსთან. დიახ, რა პერსპექტივა აქვს ამ პრეპარატს სტომატოლოგიაში? საკმაოდ სერიოზული, იმიტომ რომ სტომატოლოგიურ ეს ყველაზე გავრცელებული დაავადებები, როგორც იცით, კარიესი და თქვათ პაროდონტის დაავადებები, ანუ ღრძილების ცოტა უფრო გასაგებია. რომელიც ძალიან რთული სამართალია პაროდონტოზე. ყველას ეს თქვათ ეტიოლოგიური, ანუ გამომწვევი ფაქტორი არის სხვადასხვა ტიპის მიკროორგანიზმი. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ვიპოვით ისეთ საშუალებას, რომელიც ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად კონკრეტული მიკროორგანიზმების საწინააღმდეგოდ იმოქმედებს და პირისხურში არის მილიარდობით ბაქტერია და სხვა დანარჩენ ბაქტერიას ასე ვთქვათ, არ ავნებს და დაგვეხმარება ამ დაავადებების როგორც პრევენციაში, ასე მკურნალობაში, საკმაოდ დიდ პერსპექტივას ხედავთ და სწორედ ამიტომაც იგეგმება ეს კვლევები საკმაოდ ასე ვთქვათ, ძირეული, იმიტომ რომ, ნუ, კარიესი კიდე სხვა დაავადება, ვთქვათ, სხვა მიკროორგანიზმები იწვევს. ცალკე ორი დიდი მასშტაბული კვლევა გვინდა ჩავატაროთ და ძალიან დიდი რაოდენობით სტომატოლოგი უკვე ინტერესი ძალიან ბევრი სტომატოლოგი გვინდა ჩავრთოთ, იმიტომ რომ ეს ისეთი რაღაცა, რასაც ძალიან მალე დაინახავ და ძალიან სწრაფად დაადასტურებ, რაც ხილვადია, ხო, მართალია, კი, ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ ის მექანიზმები, რომ რეალურად დავითვალოთ ან დავინახოთ ცვლილებები და შევადაროთ პრეპარატის გამოყენებამდე და გამოყენების შემდეგ ეფექტი. ეს არ უკავშირდება, ვთქვათ, დიდის ხუდან მასალის აღება არ არის დაკავშირებული არც კივილთან, არც რაღაცა დიდ დანახარჯთან, არ მოითხოვს რაღაც განსაკუთრებულ მაღალტექნოლოგიურ ჩარევებს და პრინციპში ამის შედეგი იქნება დათვლადი ძალიან მალე. ძალიან მალე. თან იცით როგორ არის ეს, ჩვენ ხო ვიცით კონკრეტული გამომწვევები, რომლებიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. შესაბამისად, კომპანია BioPharm-თან ერთად ზუსტად იმ კონკრეტული, თქვათ, მიკროორგანიზმების საწინააღმდეგო ფაგებზე ვიმუშავებთ და სწორედ მათ საწარმოში მოხდება აი ამას უკვე ლაბორატორიული სახე მიეცემა ამ კვლევებს და გვექნება დადასტურებული ინფორმაცია რის შემდეგადაც უკვე აი ამ შედეგებს რო დავდებთ ჩვენ ჩე ასე ვთქვათ შედეგების მიხედვით კი უკვე გამოვიყენებთ ჩვენი მიმართულება. აქვე ჩვენს ტელემაყურებელს აუხსნათ რომ ანუ თქვენ შექმნით ორ ჯგუფს, ერთი იქნება საკონტროლო, რომელშიც იქნება გამოყენებული ასე ვთქვათ სტანდარტული ტრადიციული თანამედროვე გაიდლაინები და ან თუნდაც ეგრეთ წოდებული შამი, ანუ საერთოდ არაფერი არ იქნება გამოყენებული, მაგრამ ეს პაციენტს არ ეცდინება, არც პაციენტს და ანუ ორმაგი გდია კვლევა რედინი ყველაფერი დაცულია, რანდომიზირებული ყველაფერი ზუსტად კბილი და ამ კუთხით პაციენტები არის ადვილად მოსაძიებელი, იმიტომ რომ მე არ მეგულება ადამიანს, რომელსაც თუნდაც ერთხელ არ მიუმართავ სტომატოლოგისთვის ამა თუ იმ პრობლემის გამო და ძალიან საინტერესოა და აუცილებლად როდის ფარდება ეს კვლევა რომ კიდე დაგიძახოთ. მაინტერესებს ძალიან. ჯერ ესე ვთქვათ საწყის ეტაპზე ვარ და ნუ იმედი გვაქვს რომ ინიციაციის პერიოდია. კი, ნამდვილად და ნუ დღევანდელი მედიცინა მტკიცებულებების გარეშე წარმოუდგენელია და ჩვენც ვცდილობთ რომ ეს მტკიცებულებები შევაგროვოთ და შესაბამისად მეგრე უფრო ესეთი გამართულები ვიყოთ როგორც ჩვენი პაციენტების წინაშე, ასევე იგივე მექიმების წინაშე, ვისაც თქვათ რეკომენდაციას გაუწევთ, რომ გამოიყენონ ეს პრეპარატი. საქართველოს ფარმაცევტიკის ბედი თქვენ ხელშია, მოკლედ, ველით ძალიან კარგ შედეგებს. კი, ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილები. კიდევ რას მოიცავს თქვენი საწარმოსთვის სამომავლო გეგმები? ოქტომბრის დასაწყისში იგეგმება კომპანია Biokim Pharmi გეგმავს სტომატოლოგებისთვის მასშტაბური კონფერენციის ჩატარებას და ეს კონფერენცია მიზნად ისახავს ფაგოთერაპიის ფართოდ გაცნობას სტომატოლოგებისთვის, ასევე მიზნად ისახავს ფაგების უნიკალური ტექნოლოგიის გაზიარებას. სტომატოლოგთა გარკვეული რაოდენობა უკვე იყენებს ფაგიოს
ისეთი დაავადებების სამკურნალოდ, როგორც არის პაროდონტიტი, სტომატიტი, გინგივიტი და საკმაოდ კარგი შედეგებიც აქვს, თუმცა ძალიან დიდი მედებს ვამყარებთ ამ კონფერენციასთან დაკავშირებით, რადგან უფრო ფართო მასშტაბით გაიცნობენ ფაგიოს სტომატოლოგები. Да, შესაბამისად ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სტომატოლოგების უმრავლესობა დაიწყებს უკვე ფაგიოს გამოყენებას ზუსტად იმ დაავადებების სამკურნალოდ, როგორიც არის გინგივიტი, პაროდონტიტი და სტომატიტი. კატეგორიულად არ მიყვარს ანტიბიოტიკი. კი, ძალიან აუცილებელი და საჭიროა, მაგრამ მაშინ, როდესაც არის ამისი აუცილებლობა და თუ კი რაღაც აგვაცილებს ანტიბიოტიკის მიღების აუცილებლობას, მე მგონი ყველა ექიმი ის ოცნება ესეთი რაღაცა, რომელიც არ დააზიანებს სხვა ორგანოთა სისტემას, არ მოსპობს საჭირო ბაქტერიებს და ასე შემდეგ. ნინა, თუ შეიძლება ნაწილობრივად მე გავცემ პასუხს. კი ბატონო. მახსოვს სტუდენტი ვიყავი და გავდიოდით ქირურგიას, მაშინ ჩირქოვან ქირურგიას და მახსოვს, რომ ქირურგები, იმთავობის ქირურგები ძალიან აქტიურად იყენებდნენ ბაქტერიოფაგს, სწორედ რომ ტროპიკული წყლების სამკურნალოდ და ძალიან კარგი შედეგები ჰქონდათ. მე ეს ძალიან კარგად მახსოვს, იმიტომ რომ პაციენტი მოყავდათ ეტლით და შემდეგ ფეხზე დამდგარი მიდიოდა. ასევე დიაბეტურ ტერფსაც უნალობდნენ სხვადასხვა მიკროანგიოპათიების დროს, ქვედა კიდურების დაზიანებებზე და დამწრობის შემდგომ ინფექციებზეც იყენებდნენ. მე ეს მახსოვს, ეს ჩემ პრაქტიკაში მე ეს მინახავს და შემხვედრია და თუ ამას მიეცემა მეცნიერული კვლევის სახე, იქნება მე მგონი ძალიან კარგი. კი ბატონო, ზუსტად მაგიტომ დავიწყეთ სტომატოლოგთა ასოციაციასთან ურთიერთობა, დავნერგოთ და ეს იყოს უკვე მტკიცებით მედიცინაში, რომ ფაგიო ნამდვილად აკეთებს საქმეს და თავის საქმეს აკეთებს უნიკალურად, როგორც ამას ჩვენ ვიძახით. ასევე არ ვიცი შეიძლება თუ არა რომ თქვა, მაგრამ ბატონ ივანე ჩხაიძესთან ერთადაც იგეგმება ანალოგიური კვლევის ჩატარება პედიატრიული განხრით. დიახ, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ყველა სფერო მოვიცვათ. Ну, ეს იქნება, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაწቀბულია და ამის ნაბიჯები გადადგმულია უკვე ამისკენ. ალბათ, მარიამ, თქვენ ახსენეთ მიიღეთ GMP-ს სტანდარტი და ესეთი კითხვა, ხომ არ იგეგმება ნაწილობრივად თქვათ საწარმოების გადატანა ევროპის ქვეყნებში? ჯერჯერობით არ იგეგმება. თუმცა ჩვენი პრეპარატების შეტანა ევროპაში და ევროპის ქვეყნებში იგეგმება. მოკლედ, გიორგი, ისე გავერთეთ საუბარში, ძალიან საინტერესო საუბარში, რეკლამის დრო შეუმჩნევლად მოგვეპარა. ახლა კი რეკლამა ჩვენს გადაცემაში, ხოლო რეკლამის შემდეგ შემოგვიერთება ნანუკა გულუა თავის შვილებთან ერთად. დაგველოდი. იმუნიტეტი რეკლამის შემდეგ კლავ დაბრუნდა ეთერში და ჩვენ შემოგვიერთა ჩვენთვის ყველასთვის ძალიან საყვარელი ტელეწამყვანი ქალბატონი ნანუკა გულუა თავის არაჩვეულებრივ პატარებთან ერთად, ნინასთან და ირაკლისთან ერთად. არ დაინახა როგორ ბატარებდი, მაღალ პროფესიონალურად ბავშვს. ნამდვილად, სანდო ხელში. ნინა, შენ მაინც მოდი ჩემთან. მიხვალ ნიკოს. მოდი ჩვენთან. მით იქ ჩადეკი, დედა. მოხვალ ჩვენთან. არა, დედიკო გინდა? იცით რა არის, ისეთ გარემოში ვარ, სადაც ბავშვს შეუძლია ითამაშოს ფაგიოთი. თუ შეიძლება, მოგვეწი ფაგიო. ჩაიდოს პირში, არ არის პრობლემა. რაც გინდა ისქნას, ითამაშოს და ასე შემდეგ. ფაგიო არის გადასარევი სათამაშო საშუალება. ნინას. აი. მოწოს ყველა რაღაცები როგორც მიხვდით. კი. ემას დედა უნდა რა იყოს. მოდი დედა, დამიჯექი გოდით. მოდი. ეს ფაგიო დედა უნდა. მოდი, ვითამაშოთ. ეში ჩაიდეთ, არ არის პრობლემა და ასე შემდეგ. ინებედე. როგორ ახართ პირველ რიგში? ძალიან დიდი მადლობა, რომ ვარ თქვენი სტუმარი, მომენატრეთ და კარგია, რომ ისეთ რაღაცაზე სასაუბროდ მომიწვიეთ, რაზეც დაუსრულებლად შემიძლია ვისაუბრო და მიყვარს ესეთი ეთერები. თვათაშორის ჩვენთან იყავი სტუმრად, როდესაც ეს ყმაწვილი დიახ, განდებოდა ჯერ კიდევ უცლად. კი ბატონო. და იქ ბავშვი არის ჩვენი, ჩვენ ხალხი გაიზარდა. ხო, დე. ასე რომ უნდა გამოვიდეს ექიმი, გადავწყვიტე ჩვენ მისი პროფესია. და ჩვენ რა კარგი რჩევები მივეცით? ძალიან კარგი. ძალიან კარგი რჩევები. ძალიან კარგი. ინა სამშობია რომ პერიოდისთვის მოსამზადებელი. დავით გაგუასთან ერთად ვიყავი. ჩემს უსაყვარლეს ორსულ მეგობრებთან ერთად გადასარევ გარემოში და ახლაც იგივენაირად გრძელდება მეგობრულ გარემოში ვარ და ძალიან მიადვილდება თქვენთან სტუმრობა და ყოფნა მიხარია ძალიან. ნანუკა, შენი და ფაგიოს ურთიერთობა გვაინტერესებს. როდის აღმოაჩინე, რატო გადაწყვიტე რომ უნდა მიგემართა აი ამ პრეპარატებს? სხვათა შორის უნდა ვაღიარო რომ სამწუხაროდ
არ ვიცოდი ბავშვების დაბადების წამიდან ფაგიო, თორე ის კიდე უფრო დიდი ხნის მეგობარი იქნებოდა ჩემი ვიდრე არის. მოგვიანებით გავიგე ხა ინსტაგრამი ძალიან ისეთი პოპულარული ამბავია, სადაც მარტივია რომ დედებმა თავისი გამოცდილება გაუზიარონ ერთმანეთს, მე ძალიან ხშირად ვუზიარებ ჩემს გამომწერებს ჩემს გამოცდილებას და ნუ ერთ-ერთი ესეთი რაღაცა ვირუსის დროს ისეთი სტორი ჩავწერე, სადაც ორმა დედამ მირჩია და მითხრა ფაგიო შესახებ, მე რა თქმა უნდა მე ვარ ისეთი დედა, რომელიც ძირფესვიანად ვიკვლევ ყველაფერს და ჩემს უსაოცრეს პედიატრს ვეკითხები. ეს უნდა მეკითხა ზუსტად, იმიტომ რომ მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, ასეთი სოცქსელების მედიცინის. კი, თვით მედიცინის. ხო. ეკიმი გუგლი. დიდად არ მიყვარს, თუცაც ექიმებიც რაღაცა რჩევებს იძლევენ, იმიტომ რომ ყველა პაციენტი იმდენად ინდივიდუალურია, ყველას მდგომარეობა, ყველას მონაცემები ლაბორატორიული კლინიკური იმდენად განსხვავდება, რომ ასეთი ინტერნეტით მიცემული რჩევები თუნდაც ექიმებისგან მე მაგალითად ძალიან არ მიყვარს. დაუშვებელი, აბსოლუტურად მეთანხმები. რა თქმა უნდა, მეც ვარ ძალიან ხუთოსანი პაციენტი, ნინიკო, ვეკითხები ჩემს პედიატრს. ანუ გადაამოწმებდიათ. რა თქმა უნდა, გადავამოწმე და მითხრა რომ არ ანუ არის უვნებელი პირველ რიგში არანაირი ქიმიური დანამატებით შეიძლება ბავშვისთვის ჩვილობის პირველი წამიდან დაბადების პირველი წამიდან და პირადად მე ხა რა დროს ვიყენებ და ანუ მოშინაურდი და რა უშავს აქ ბავშვებისთვის ყველაფერი შეიძლება. კი ბატონო. ანუ ვიზე გამოიყენე პირველად. ნინაზე გამოვიყენე პირველად და ხა რა დროს გამოვიყენე და რა დროიდან ჯერ სულ მაცი ვარ შემეგდა, სულ ჩემი მეგობარია. ვიყენებ მაშინ, როდესაც აი ანგინის საწყისები არის, როცა გაციების საწყისები, აი ყელი უწითლდება, აი იწყება რაღაცა მოსალოდნელი ვირუსის პრევენციისთვის, სწორად ვამბო, ვიყენებ, ვიწყებ მოსალოდნელი ინფექციის. ინფექციის პრევენციის დროს ვიწყებ მის მოხმარებას, ვაშხურებ ყელში, შეიძლება სამჯერ, ოთხჯერ დღის განმავლობაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ასაკი შეზღუდული არ აქვს და პირველივე დღეებიდან შეიძლება რომ ბავშვს ხო სწორად ვამბობ და აი ამ უფროსებმა თუ გამოიყენეთ. სხვათა შორის არ ვიცი ხა რამდენად აი არ უყარს ნინოს ესე რაღაცა ექიმის გარეშე ამბები, მაგრამ ნუ ჩემი გამოცდილებით ხო შეიძლება ვთქვა. ჩემთვის შეიძლება, კარგი, შენ უფროსი ხარ. ჩემთვის დიდი მადლობა. ბავშვებზე კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ და უფროსმა კარგი ხა, შენ თავზე თვითონ აგებარ. აი სხვათა შორის ფაგიო არის ის პრეპარატი, რომელზეც ანუ რამდენჯერაც არ უნდა იყითხო და ვისთანაც არ უნდა იყითხო, პირველი რაც მისი დახასიათების დროს მოდის, ეს არის რომ ის არის ძალიან სასარგებლო, უვნებელი უკუჩვენების გარეშე. შედა დედისთვის პირველი მოსასმენი სასიამოვნო არის ის რომ პრეპარატს არ აქვს უკუჩვენება და ამის მერე უკვე მის სასარგებლო თვისებებზეც ძალიან ბევრი რაღაც შეგვიძლია თქვა. ნანუკა, თუ გაქვს ამისი გამოსtildeება რომ აი, როდესაც არ იყენებდი ფაგიოს, თუ გრძელდებოდა დაავადება უფრო დიდხანს და როდესაც იყენებ ფაგიოს, თუ ცირდება ეს აბადობის პერიოდი ბავშვის. თუ შეგიმჩნებია ეს რა? ფაგიოს რომ ვიყენებ რაღაცნაირად არ ვიცი აი იმდენად აქტიურად ვიყენებ, რომ აი ვერ ვიტყვირო რაღაცა ბავშვებს შემსას გართულებული აი ვირუსული მდგომარეობა აქვთ და ეს ხა ესე სასახა და ხაზგასმით არ შემიძლია მე ვთქვა რისი დამსახურებაა, მაგრამ ნამდვილად ვიყენებ ფაგიოს ინფექციის წინ და ნამდვილად ჩემს ბავშვებს არ აქვთ ესეთი ხანგრძლივი რაღაცა ავადობა არიცის არც ერთმა და არც მეორემ და ძალიან სასიამოვნო ამბავია ეს. პირისხლოს მოვლა ხა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან ხშირად ვიწმენ კვილებს და ნუ ეს კვილების გაწმენ და კიდე რაღაცა ინფექციების ხო სულ ჩანხარ და ისე ძილების რაღაცა ცოტა დისკომფორტთან არის დაკავშირებული და ამასაც კი შველის ეს ჩვენი ფაგიო არის ჩემი გამოცდილება თუ ზოგადად შემდგომ პერიოდში ლაქტაციის პერიოდშიც შეიძლება მიიღება მე ლაქტაციის პერიოდს გავდივარ ახლაც და ფაგიო არის ძალიან ლამაზად გადიხარ ამ პერიოდებს ქალბატონო სოფიო ქალბატონო თამარ ანუ ის გამოცდილება რომელიც გაგვიზიარა ნანუკა აბსოლუტურად მისაღებია თქვენთვის ხო სწორია რა და როგორც ხვდები, პრეპარატი არის აბსოლუტურად უსაფრთხო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ნინამ როგორც თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ექიმ პედიატრთან კონსულტაცია და რა თქმა უნდა, ეფექტურობაზე ხო საერთოდ საუბარიც კი არ არის. არა, კონსულტაციაზე რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? ფაგებმა საკმაოდ კარგი რეპუტაცია მოიპოვეს, მაგრამ
خوام شاید لب رو پاتیانس آرچیل دبوده سمت چی اشاره بوده سوستات آماس گولیس پن پدیاتن کورس کنسلتاتی را تو نگارو شدی با اسکی راگس سخواراگات سر ساده تر تانتی بیوتیکی استاجور آرت پاگی استاجور دسر تو داری باکتری اولی تمایک تا سر تو اینپکسیه تراری در راگس سخواد ها با دبرو ماریکوس است که تار غایب آروس تر خشیر تاری خوام روز ارتایی گی بسیم تا می سخواد سخواد ها با دبست کامو خاتاس خوام ای آماس گولیس خون Preparate zume te soba, salian didi kreu aukshatare buli, didi gamustile bat gas misukam, tavari aris diagnozi ramdena storetari dasmuni, ho, amazia saubar. Ba intereseps stomatolog srom kitho. Rodesas baushops akses pilis amujrahte ba, sheshupe ba, ayam zilebis, magdos time pizilebis albatoba zu pro imateps. Tu ari recomandebuli ayam dros tu ayruza hiperemulia es zilebi baushits uks. Zogat kivil gama uchebleptan ertat pagios chartva. Stra amdros upro zets olis gamu aukt es problema, imito ro sanot kvat chanasakhi ukve amodis da amuchris fazashe namdvilati gaghzianebulia chota stilebi. Amdros printsipshi qvelaze metat mains ragatsa magaris ase vtkvat dagechva ekhmarebat, amito khelt ragats spetsialuri iseti საშუალება უნდა მივცეთ, რითიც აი სუბტა მექანიკურად მოიქავებენ ესე ბრწყალებში, რო ვთქვათ, აი იმ უბანს და რეალურად თუ მართლა დაბინძურებული და მეორადი ინფექცია ამ პროცესს არ დაერთო, მაშინ არაფერს საჭიროება არა. კი და თუ მეორადი ინფექცია დაერთო, რა თქმა უნდა, აიშალოს კუჭი, ბავშვი დიარეა იყოს. ამ შემთხვევაში ფაგების ეფექტურობაზე მინდა ვისაუბროთ, რომ ძალიან ხშირად იყენებენ მშობლები ბავშვებისთვის ზუსტად ფაგებს დიარეების დროს. Հագեպս դիարը էպիս տրոսոց սիղենեմ են, ասով են նացլավուրի ինպեկցի էպիս տրոս սիղենեմ են, ձալիան ակտուալուրի էխը զղազ է, մագալ թտայի բավշովը ձալիան իսերիցի անխոս զղիսցղիս չաղլապվադա, պրևենցիս մինստաչելից Շերտքոմշի է խամ պրուս-պրուս, ռո մոգի դեպխս լեց ախվալ բաքլս զվազը, պագես չայի դեպ էրտխար ես է, մեոր եմ խար ես է, պագի ոստա մի դիխար իսոնը պուտքին է ուղում։ Նինիկո մեի սետաց չանտաշի սուլմակ պագի Հաղաց է մոմին դա, մեկ իպխավ շույլի շույլ մար, իս ուգը գայի զարդ, այս էտի թոտո, այս էտի արունը գամոյի լիո սախսույցի։ Բայ իմը մեծ հեսով պիքրովտակ, իդեմ կարգիրոցոտ ադրը ուլասակշի արդավիցխը ես սակմետորը արդայի զար է, գվեստ ումրը չվենց կատացեմ աշի դա, իրադի գամոցտիլ է բա մող էվի, չվենց մաղուր է բս, չվենց իրպասմ շովլով, սոմոստաց աղջի եսետի պատարել է խավտա, իմ է ծիտովրում գիտեք նախավ հած տխեն դասախետ, այուցիլ է վլատ կանխործի էլ բեպա, բունեբրիվի այդ արմատ է վիտ, դա գիտեղուպրով կայիտքովս սավոմոլո պրեպարատի սախելս ուծխո էչի դամ թել սոպտի էրս։ Արգի պեխի մագուս։ Ձալի Դա մոդի ախլա շեվախսենոտ չվենց տելեմախոր եմբելս չվենի պարտնյորեմիս շեսախեմ։ Չվենի պարտնյորիա GM Pharma, GM Pharma իս արմոյատ գեն սայր թաշորիսով մուլտի նացիոնալոր պարմացևտոլ կոմպանիաս, ռոմլիս մեդիկամենտ էվի դա բիոլոգի ուրատ ակտի ուրի սակոյպի դանամատևի, իծ արմոյեբա դասավլետ Եվրոպիս կեղնեպս դա սակարտվելոս GMP-ս սերտիպիցիրեբուլ սած արմոյեպշի GM Pharma, եմցախուրեմա մատ, վիսաց խվելազ է մետատ շիրդեմա։ Դա ռատքմա ունդաց խալիմ թիս, ռոմելից ասև էչվենի պատնյորի գախլավտ, իծ խովրեց սրուլ խոպիլատ, ծխալիմ թվիս մատ թվիսա, իսի ծխովրեց սավսիա էներգիտ։
Георги, მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა და ჩემთვის ერთიურად სასიამოვნო, იმიტომ რომ შესაძლოა ქართულ სამედიცინო პროდუქტს ეხება საქმე, ეს ერთიურად სიამაყით აღბავსებს და მე მათ ძალიან გულშემატკივრობ და ფიქრობ მაყურებელმა ძალიან ბევრი საინტერესო შეიტყო მათგან. Da Nina კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ძალიან საინტერესო, ძალიან სასარგებლო და ძალიან ეფექტურ პრეპარატზე. Ფაგიოზე და საერთოდ ფაგოთერაპიაზე, რომელიც საქართველოში არის ძალიან ფართოდ დანერგილი, პრეპარატები გამოიყენება ძალიან აქტიურად მედიცინის სხვადასხვა დარგებში. თქვენ დღეს მოისმინეთ თუ რა პერსპექტივა აქვს ამ პრეპარატს სტომატოლოგიაში და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება ამ პრეპარატების გამოყენება მედიცინის სხვადასხვა დარგში. რა თქმა უნდა, გიორგი, დაგეთანხმები. მე მინდა წარმატება ვუსურვო ამ საწარმოს. Усаптхо და ამავდროულად ეფექტური მედიკამენტი ეს ძალიან ბევრი ექიმის ოცნებაა და მიხარია რომ ესეთი რამ საქართველოში ხდება. Და გადაცემის ბოლოს ვისაუბრებთ რა გავლენას ახდენს гаджеტების ხშირი მოხმარება მხედველობაზე და გაგიზიარებთ რჩევებს როგორ დავიცვათ თვალი მავნე გამოსხივებისგან. Და ჩვენ განვიხილავთ კომპიუტერული მხედველობითი სინდრომის სიმპტომებს. როგორ ვუმკურნალო თვალის გარსის პათოლოგიურ სიმშრალეს და ამ თემასთან დაკავშირებით ისაუბრებს თუ არა ვინ ბატონი გიორგი ჩიჩუა. სამეცნიერო ტექნიკურმა პროგრესმა ბევრ სიკეთესთან ერთად ბევრი რაღაცა უსიამოვნო პროცესებიც გამოიწვია, რაც კონკრეტულად ადამიანის ჯანმრთელობაზე აისახა. კერძოდ საუბარი მაქვს კომპიუტერის ეკრანებთან ხანგრძლივი ჯდომა, ასევე ჩვენს მობილურ ტელეფონებში ძალიან ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, ყურება. დამეთანხმები, რომ უკვე ადამიანები ერთმანეთს აღარც ესაუბრებიან, ყველას თავი აქვს ჩარგული თავიანთ მობილურებში. რამდენად არის ეს თვალის ამა თუ იმ პათოლოგიის გამომწვევი მიზეზი? დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მიხარია, რომ დღეს ჩვენი წყალი მიირთვით შეიძლება ჰიდრატაცია თვალის გარსისთვისაც აუცილებელია. ვისაუბრებ თვალის სიმშრალეზე და სწორედ ორგანიზმის დატენიანება და რა თქმა უნდა საცრემლე აპკის ასე ვთქვათ სწორი ფუნქციონირება რა თქმა უნდა წყლის შრეზეც არის დამოკიდებული. დაუბრუნდები რა თქმა უნდა კომპიუტერს, гаджетს, მობილურს. დღევანდელ დღეს ადამიანის არსებობა პრაქტიკულად შეუძლებელია ამ თანამედროვე ტექნოლოგიების გარეშე. ნახე, ძალიან საინტერესო მიმართულება შეიქმნა ჯერ კიდევ 90-იან წლებში, როდესაც ამერიკის ოფტალმოლოგთა ასოციაციამ დაამკვიდრა ასეთი ტერმინი: მხედველობითი კომპიუტერული სინდრომი. თითქოს ესე საგანგაშოდ ჟღერს, მაგრამ ვინაიდან სინდრომი მოიცავს ძალიან ბევრ სიმპტომს, მაგრამ შენ წარმოიდგინე, ეს არ არის დაავადება. ეს არ არის აღიარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მალე აღიარებენ. ნახოთ, დავაკვირდით, როგორ განვითარდება მოვლენები. ან როგორ განვითარდება კომპიუტერული ტექნიკა. რა თქმა უნდა. და აღმოჩნდა, რომ ეს კომპიუტერული მხედველობითი სინდრომი მოიცავს ძალიან ბევრ სიმპტომს. პირველი, ეს არის, რა თქმა უნდა, მხედველობის დაქვეითება. ეს შეიძლება იყოს დაბინდვა მხედველობის, ისე რომ ფოკუსირება პრაქტიკულად არ ხდებოდეს და ეს ხდება რის ხარჯზე? ეს ხდება აკომოდაციის. მოდი ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენოთ, რა არის აკომოდაცია. აკომოდაცია ეს არის თვალის უნარი დააფოკუსიროს მხედველობა და გამოსახულება სხვადასხვა დისტანციაზე. რის ხარჯზე? ეს რა თქმა უნდა ბროლის და ციliarული სხეულის ხარჯზე. ეს არის თვალის გარკვეული ნაწილები. ანუ იცვლება სიმრუდე ბროლის და შესაბამისად ფოკუსირება ხდება სხვადასხვა დისტანციებზე. ამ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არის სულ მუდმივად ახლო მანძილზე მუშაობას მიჩვეული, პრაქტიკულად თვალი კარგავს ამ აკომოდაციის უნარს და ყალიბდება ეგრეთ წოდებული ახლო მხედველობა. მით უმეტეს ბავშვებს თუ ახსენებთ, არა, ბავშვებში არის ძალიან გავრცელებული ეგრეთ წოდებული სკოლის პერიოდის მიოპია, ანუ ახლო მხედველობა, სწორედ რის ხარჯზე, როდესაც მათ აქვთ მიდრეკილება ახლო მანძილზე მუშაობის და მიდრეკილება გენეტიკურად, თუნდაც რომ განვითარდეს ეს ახლო მხედველობა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აჩქარებს ამ პროცესებს. მეორე,
სიმპტომი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ადგილობრივად ლოკალური შეგრძნებელი თვალში. ეს არის უცხო სხეულის შეგრძნება, თითქოს ქვიშა გიყრი. ეს ყველაფერი რის ხარჯზე ხდება? იმის ხარჯზე, რომ საცრემლე აპკი შრება. რატომ? როდესაც ხანგძლივად ჩვენ ვაკვირდებით რაღაც გამოსახულებას, დახამხამების სიხშირე მცირდება და შეიძლება წუთში დაახლოებით 3-ჯერ, 4-ჯერ დაახამხამოს ადამიანმა თვალი. მაშინ, როდესაც ნორმის პარგლებში ხდება 18-20-ჯერ დაახლოებით დახამხამება. ეს, რა თქმა უნდა, განაპირობებს საცრემლე აპკის გაშრობას და ასეთ შეგრძნებებს. სიცითლე, ამის შედეგად, სიმშრალის შედეგად ღიზიანდება ლორწოვანი გარსი, ეგრეთ წოდებული კონიუნქტივა და ხდება სიცითლის სიმპტომების განვითარება. ქავილი? ქავილი იმდენად არა, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ახდეს, რა თქმა უნდა, ამ ჩილს. ტკივილი თუ არის ხოლმე თვალბუდის არეში? როდესაც არის სიმშრალე, ამ შემთხვევაში ტკივილი უცხო სხეულის შეგრძნების ხარჯზე და ზოგადად გადაღლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თვალები ეხუჭება პრაქტიკულად ადამიანს, იმდენად გადაღლილია, რომ ეს გადაცემა ხდება უკვე ირადიაცია, ეგრეთ წოდებული თვალბუდის არეში. ამას ემატება ახლა უკვე არა მხოლოდ ლოკალური სიმპტომატიკა, არამედ თავის ტკივილი, კისრის ტკივილი, კიდურების ტკივილი რის ხარჯზე. იმ ზოგადად მუშაობის პროცესში როგორ ზის, იქნება ეს ზრდასრული ადამიანი თუ მოზარდი. მოდი განვიხილოთ ბავშვების სიტუაცია. ბავშვები როგორც წესი სიბნელეში დაწოლილები, ძალიან ცუდ განათებაში, ანუ ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ სამუშაო პროცესის ჰიგიენა და პირობები პრაქტიკულად დაცული არიან. როგორც ოფისებში, ხო? ძირითადად ეს კონტინგენტი არიან ის ადამიანები, რომლებიც ეწევიან ოფისში მუშაობას. ამ შემთხვევაში უნდა ვურჩიოთ რა? პირველ რიგში სამუშაო ადგილის მოწყობა უნდა იყოს ისე მოწყობილი კომპიუტერი, რომ სინათლის სხივი ეცემოდეს გვერდიდან და არა პირდაპირ. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი სავარძლის შერჩევა. იმიტომ რომ როდესაც კომპიუტერთან მუშაობ და კიდურები გაქვს დაძაბული, დაჭიმული, ეს იწვევს მთლიანად საყრდენ მამოძრავებელი სისტემის დაძაბვას და რა თქმა უნდა ბოლოს ეს ყველაფერი ვლინდება ტკივილით, ხერხემლის გამრუდებით და ასე შემდეგ. ბავშვებში აუცილებელია ასევე როგორც ზრდასრულ ადამიანებში კუთხე, ანუ მზერის კუთხე უნდა იყოს ისე მოწყობილი, რომ დაახლოებით 10-15 სანტიმეტრის დახრით უყურებდე, ანუ ზევიდან ქვემოთ უნდა უყურებდე კომპიუტერს და არა მონიტორს ამ შემთხვევაში და არა პირიქით. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ ეს ყველა სიმპტომი, რომელიც ახლა მე ჩამოვთვალე, შეიძლება გავაერთიანოთ ამ მხედველობით კომპიუტერულ სინდრომში. ეს გასაგებია მკურნალობა. მოდი დავიწყოთ ბავშვებით. ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვი არ იყოს მიჯაჭვული კომპიუტერს, მონიტორს, გადჯეტს თუ მობილურ ტელეფონს. რა არის ამისთვის საჭირო? როდესაც საუბრობთ სწავლა განათლებაზე, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ვერანაირ შეზღუდვას ვერ მოვახდენთ, მაგრამ ისიც გავითვალისწინოთ, რომ ასაკთან ერთად დაუშვათ 6-დან 10 წლამდე დაახლოებით 40 წუთი, ნახევარი საათი სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ მიიღოს დატვირთვა ბავშვმა. მერე უკვე მოზარდებში, როდესაც პუბერტატული პერიოდია, დაახლოებით 10-დან 16 წლამდე შეიძლება საათნახევარი, მაქსიმუმ 2 საათი დაუთმოთ, მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ სწავლის და განათლების ხარჯზე უნდა ხდებოდეს და არა თამაშების ხარჯზე. თუ გვინდა რომ ბავშვი გაერთოს, ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში გავიდეს გარეთ. ანუ არ იყოს მხედველობის დატვირთვა მხოლოდ ახლო დისტანციაზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სტატისტიკაც არსებობს, როდესაც ადამიანი და კერძოდ ბავშვი ხშირად გადის გარეთ, ამ შემთხვევაში ახლო მხედველობის განვითარება ზუსტად ისევე როგორც დაღლილობითი აი ეს ჩივილები, რა თქმა უნდა,
დაახლოებით 3ჯერ უფრო მცირდება. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვები გავიდნენ გარეთ. ეხლა რაც შეეხება ზრდასრულ ადამიანს. სხვა შორის არსებობს ესეთი წესი 20-20-20. ანუ რას ნიშნავს? ყოველ 20 წუთში ერთხელ, ანუ 20 წუთიანი დასვენება, გაიხედეთ ხოთ, ინგლისურად არის 20 ფუტი. ანუ 20 ფუტი დაახლოებით მანძილი არის 6 მეტრი და მეტი, ანუ გაიხედე 20 წამის განმავლობაში. ანუ წესია 20-20-20. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ხანდახან ადამიანებს გონიათ, რომ დასვენება არის, იგივე მოწყდი კომპიუტერს და დაიწყე ინსტაგრამის ან ფეისბუქის დათვალიერება. არა, არავითარ შემთხვევაში უნდა დადო ეს ყველაფერი, თუნდაც წამოდგე, მიხვიდე ელემენტარულად ფანჯარასთან და გაიხედო, დააფოკუსირო, დააფიქსირო შორტ მანძილზე მდებარე რაღაც ობიექტი, მერე გადმოიტანო ისევ ახლო მანძილზე, იგივე ვთქვათ მაგიდაზე, რაღაც საგანიდევს, მერე ისევ შორტ მანძილზე, ახლო მანძილზე, რისთვის? ფაქტობრივად ხდება ვარჯიში, ვარჯიში თვალის კუნთის, ანუ აკომოდაციის ვარჯიში და ეს რა თქმა უნდა ხსნის ამ დაძაბულობას. რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ უცხო სხეულის შეგრძნებებზე და უკვე ლოკალურ ადგილობრივ პრობლემაზე, აქ სასურველია უკვე გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, დამატენიანებელი საშუალება. არსებობს ძალიან ბევრი დამატენიანებელი საშუალება და ბაზარი არის გაჯერებული ამ პრეპარატებით. ინდივიდუალურად შეიძლება შეირჩეს, ზოგიერთი არის უფრო თხევადი, ზოგიერთი არის უფრო ბლანტი, ანუ ბლანტი ვინაიდან არის, ის უფრო დიდხანს ჩერდება თვალის ზედაპირზე და რა თქმა უნდა გაცილებით შეიმსუბუქებთ თქვენი თვალების მდგომარეობას. გიორგი, ძალიან საინტერესო რჩევები მიეცი ჩვენს მაყურებელს, მათ შორის მეც და სად ჯობს იდგეს კომპიუტერი ერთი შეკითხვა ფანჯარასთან, რომ თქვათ გაიხედო გარეთ და ისევ კომპიუტერს დაუბრუნდე, თუ ისეთ სივრცეში, სადაც წინ კედელია? უფრო ისეთ სივრცეში, სადაც კედელია, იმიტომ რომ ფანჯარასთან როდესაც დგას, პირდაპირ მზის და სინათლის სხივები აბრმავებს და შესაბამისად უფრო ართულებს მხედველობის დაფიქსირებას და მუშაობის პროცესს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რაც შეეხება გვერდით განათებას, თუ მემარჯვენია, რა თქმა უნდა, მარცხენა მხრიდან, თუ მემარცხენია, რა თქმა უნდა, მარჯვენა მხრიდან უნდა იყოს განათების წყარო. ყველაფერი არის დაკავშირებული ამ სამუშაო პროცესის ჰიგიენასთან, ანუ სამუშაო ადგილის მოწყობასთან. მე მგონი ამომწურავად განიხილე ეს საკითხი და ჩვენი მაყურებელის და მეც ძალიან ბევრ შენს რჩევას გავითვალისწინებ შემდგომში, რომ ავიცილოთ ძალიან ბევრი გართულება, რასაც ძალიან ხშირი კომპიუტერული ტექნიკის მოხმარება იწვევს და სხვა თუ არაფერი დავახამხამოთ მაინც ხშირად თვალები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. ჩვენ კი გემშვიდობები, დღევანდელი გადაცემა ამით დამთავრდა. ერთ კვირაში გელოდებით იმედის ეთერში 4 საათზე გადაცემა იმუნი. გვიყურეთ და აიმაღლეთ თქვენი იმუნიტეტი.